production. მაქსიმი ჩარკვიანი ავტორის როლში. სწორედ იმ თბილი და აფხაზურად მოლივლივე ტალღების გასწვრივ ვიწექით სამი მეოცნებე 20 წლის მეგობარი. Და ერთი წამითაც ვერ წარმოვიდგენდით, რომ ერთ-ერთ ჩვენგანს თვითმფრინავის გატაცების გამო დახვრეტდნენ. მეორე შალის კაშნეზე ჩამოიხრჩობდა თავს. მესამე კი, ანუ მე, 42 წლის ასაკში უკვე მესამედ გარდავიცვლებოდი. უნიკალური კადრები საოჯახო არქივიდან. გუხსივრცეში უშველებელი ლოგინიკას, რომელსაც ორმოწვანა. ეპიზოდი, რომელიც წიგნში არ შევიდა. იმდენად გულახდილი ეროტიული სცენა იყო, რომ 17 ყურადღებას გადაიტანდა საკუთარ თავზე და დაზარალდებოდა მთლიანი ტექსტი ამის გამო. შევეცადეთ ფილმში მინიშნება მაინც გაგვეკეთებინა იმაზე, თუ რა ურთიერთობა ჰქონდათ ფატიმასა და კომპლაინას. ავტობიოგრაფიული მშვიდი ცურვა ირაკლი ჩარკვიანის. ირაკლი ჩარკვიანის მშვიდი ცურვა დიდი ლიტერატურული მარათონის ფინალში. იბრძოლე, რომ შენი წიგნი იყოს პირველზე.